მშვიდობი მოგესალმებით ყველა ძირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ ისევ დავბრუნდით, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში და თან როგორი შემართებით დავბრუნდით, იმიტომ რომ უფრო ესე ორ ნინამდვილად აღარ ვართ, ხუთნი ვართ და ვაპირებთ გულშემატკივრობას და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი მსმენელი თუ მოასწრებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრი სტუმარი გვეყოლება როგორც ჩართვაში, ასევე სტუდიაში, დაგვირეკავს პირდაპირ ეთერში. მეფეები, ნაზირვეზირები, ანუ კარგათ ვართ, რა წარმოგიდგენთ. ლეხი აგერო არ, მეფე მარცხნივ გვიზის, მოდით გეტყვით ჯერ რა ხდება. მოკლედ, ქართველი გულშემატკივრების აქტივობა ამერიკელი კომენტატორები გააოცავ, ამაზე უკვე ასაუბრდა ქართული პრესა. მოკლედ, მოხდება თუ არა ზაზა ფაჩულია NBA-ის All-Star-ის გამოკითხვის პირველ სამეულში და რა უნდა გავაკეთოთ რაც თავარი ამისთვის ქართველებმა. სოციალურ ქსელში ძალიან კარგად ჩანს, რომ ყველამ კარგად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ საკმაოდ ესეც წინ წაიწია ფაჩულიას პოზიციამ და ბოლო მონაცემებით, ხო, ანუ საკმაოდ ისეთ ადგილს ფლობს, რომელიც ქართველებისთვის დამაკმაყოფილებელია ნამდვილად და თავარია 18 ან რამდე გაგრძელდეს ეს ყველაფერი. ჩვენ ვაპირებთ პირდაპირ ეთერში, როგორც გითხარით, გულშემატკივრობას და თუ რა ფორმებზია საუბარი, ამას გეტყვით ჩვენ სტუმრებთან ერთად და წარმოგიდგენთ მეფეები და ვეზირები და გლეხები და ასე შემდეგ ვახსენეთ: ალექსანდრე ბაგრატიონი მარცხენა ფლანგზე, დილამ შიდოვისა, მოგესალმებით, ლუკას ჯუხარაშვილი, დილამ შიდოვისა ლუკას და თეიმურას თავამეიშვილი ცენტრი, კალათბურთელი, ცოტა ხანში ჩართვა გველოდება ასევე პირდაპირ ეთერში, ნიკა ქავთარაძე ჩაგვერთვება, გოჩა თანდარაშვილი და ასევე დავით რაფავა. ყველანი ყველას გვაქვს საერთო რაფერი. საერთო გვაქვს ყველას ის, რომ ჩვენ გულშემატკივრობთ ზაზა ფაჩულიას. მე მინდა ჩვენი სტუმრებისგან პირველ რიგში დავიწყო საუბარი იმაზე, რომ შეგვიძლებია კი არა და შეგვიძლია ქართველებს ხო გულშემატკივრობა და ერთმანეთის გატანა, რა სიტყვით? თურმე ძალიან ბევრი ყოფილი ვართ. და ამ შემთხვევაში ჩვენ მას სიმრავლემ და ინტერნეტ დამოკიდებულებამ შეიძლება არგოს ჩვენ კაპიტანსთან ძალიან. რამდენჯერმე აღნიშნე ამასთანაც, რომ ზაზა არის ძალიან კარგი კალათბურთელი, ყოველთვის მიაღწია თავისით. მიაღწია თან ძალიან კარგად, ყოველთვის იყო სანაკებო. და ვინაიდან ეხლა გვაქვს ერთადერთი შანსი, რომ მივეხმაროთ რაღაცაში და წავადგეთ ადამიანს, ჩვენ უნდა დავირაზოთ. თუმცა ეს არ არის მარტო ეს აი პატარა ქვეყნის ადამიანის კომპლექსი და ის რომ აი ჩვენიანი უნდა გავქაჩოთ და წავყოთ. ის ნამდვილად იმსახურებს წელს ან ყველაფერს. აქვს საუკეთესო სეზონი, აქვს პრესა ძალიან კარგი, ყველა ჟურნალისტი აღნიშნავს, რომ ზაზა ფაჩულიას ფაქტორი დალასის წარმატებაში არის გადამწყვეტი. აგერ ვინც უყურა წუხანდელ თამაშს მინესოტასთან და მეთანხმება, რომ ორმაგი დუბლი შეასრულა და ზაზა ნახევარ თამაში 2-4-ში იყო ძალიან ეფექტური, ძალიან კარგად ხსნიდა მომეტოქის ფარზე ბურთებს და ლომის წილი შეიტანა ერთ სიტყვით თავისი გუნდის წარმატებაში და რაც თავარი კიდე რაც ძალიან მომეწონა, არც ერთი საჯარიმო არ გაუწოდებია. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი დეტალი. მე მინდა თეიმურას ვკითხო, განსაკუთრებულად უნდა აღნიშნოთ ის, რომ აგერ დაიწყო ჩვენმა ძვირფასმა ბაგრატიონმაც, რომ განსაკუთრებული წელი აქვს მას, ხო? ერთგვარი შეჯამება შეგვიძლია გავაკეთოთ მის. აი როგორც მოქმედი სპორტსმენი, როგორც შეაფასე და თან მსგავსი რამ, მე მგონი პირველია, ხო, რომ NBA-ში 13 სეზონია რაც თამაშობს ის. 13 სეზონი. ქართველი არ ყოფილა, ხო, ასე. არც ერთი ქართველი, რაც ასე. არა, არც ერთი ქართველი როგორ არ ყოფილა. NBA-ში All-Star-ზე არ ყოფილა. All-Star-ის კანდიდატი არ ყოფილა. კანდიდატის არ ყოფილა All-Star-ზე რო არ ვისაუბროთ ამა. და არც ერთი პირველი იქნება ზაზა, იმედი მაქვს, მისი ანუ კარიერის პიკში არის, ზენიტი აქვს და უნდა დაუფასდეს რა და მარტო ზაზას არ ვაძლევ ჩვენ ამით ხმას, ამით ქართულ სპორტს ვაძლევ. ქართულ სპორტს და ესე ერთიანი ქართული სპორტი ნებისმიერი სახეობის მე მგონი რომ არასოდეს არ ყოფილა და დასაფასებელია ისიც რომ ანუ სულიად საქართველოს ერთად გავარ და შეკრა ამ ადამიანმა როგორც იმ 11-12 კაცს მოედანზე ჩვენს ნაკრებს გულისხმობ ერთად კრავს და წარმატებებს აღწევენ, ასე სრულიად საქართველოს ერთად შეკრა და ერთად დააყენა და ძალიან მაგარია და უნდა დაუფასდეს რა ჩვენი ხმის მიცემით და ქართული კალათბურთის ისტორიას წერს ზაზა ფაჩულია და არა მარტო თავის ისტორიას. და რა მაინტერესებს, ანუ როგორც ეგანეთ ეს გარეთ საუბრობდით, რომ ანუ ეხლა არის მერვე ადგილზე, ხო? მე მგონი უკვე წაიწედოთ. ნუ ანუ სამეულში მოხვედრა არის, ეს არის ის აუცილებელი ინგრედიენტი, რომ ვიცოდეთ, რომ ანუ რომ ვიცოდეთ, რომ ზაზა ფაჩულიას All-Star-ზე თამაშს წალი არ გაუხო, სამეულში უნდა მოხდეს. მოდი აღხსნათ, რატო უნდა მოხდეს აუცილებლად სამეულში.
პირველ ხუთეულში ვიწყდება მის ხმის მიცემა არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი ისე როგორც არჩევნები ხა ვიღაცა შეიძლება არ მოძოს ტენდენციურები ხარ თუ რატო აძოთოს მაგრამ ეგრეა არჩევნები ყოლა თავისას აძოს ხმას ხო პირველ ხუთეულში ვიწყდება ის ავტომატურად გადის სასტარტო ხუთეულად ხოლო დანარჩენებს ვინც ვერ ხვდება იქ ირჩევენ უკვე მწვრთნელები ამ შემთხვევაში იმიტომ მიდა რომ ზაზა მოხდეს პირველ ხუთეულში რომ გავიდეს ულაპარაკოთ საყვედუროდ და შემდეგ უკვე მწრთნელის ტენდენციურობა რომ ის არ დაჩაგროს ასე. ანუ ჩვენ თუ თქვა ქართველები ვერ მოვერიეთ იმას და ვერ მივეცით შესაბამისი ხმები რომ თქვა ჩვენი ხმებით გავიდეს შეიძლება მწრთნელებმა გაიყვანონ ხო? არა ცოტა პოზიტიურად მოვერიეთ იმიტომ რომ რეალურად მე ცოტა სიტუაციის რომ მეც მოქმედი კალბურთელი ვარ. დიახ. უმშტეც გვიმშთამაშობ. ნუ ყველაზე საინტერესო ის არის ზაზა არის ის კალბურთელი რომელსაც გააგზელა სტეფანიას კლასი და ზოგადად ის ქართველები რომ ანახებთ იმას როგორ ჩუდგავთ როგორ ზაზა გვედგა გვერდში მთელ საქართველოს 13-ში იმის თუ გახსოვთ ისე უნდა მოხდეს ეხლაც. ნუ შეიძლება მოხდეს ის შემთხვევა როცა აი მწვრთნელების რეკომენდაციით აირჩევს კიდე ერთ კაცი განცხადება იყო 9-ში ამათვის და მისი მწვრთნელის განცხადება იყო კიდე ის რომ როცა ზაზა არის მოედანზე რეალურად გუნდი არის 7 ისევე როგორც ჩვენთან ჩვენ ქართულ ნაკრებში ისევე თვითონ იქ ხონ სადაც თამაშობს რეალურად მოქმედი კალბურთელი და ნუ მე ვთვლი იმას რომ ზაზა ნამდვილად დადო თავის თამაში ეხა მისი მონაგარი არის ამ თვითონ 2015-2016 წლის სეზონის 10 და 7 ეს ქულები 10 და 8 არის თვითონ მოხსნები და როგორც ევროპული კალბურთელი 1 და 8 აქვს პასებში დადებული შედეგი და გასტრო ისეთ კალბურთელებს როგორც არის დემარკუს კოზინსი, ლამარკუს ოლბრიჯი, რა ვიცი, დეანდრე ჯორდანი და ეს ისეთი ცენტრები არიან, რომელიც საცოდავი დეანდრე ჯორდანი, რომელიც არც ერთხელ არ იყო ნომინირებულიც კი აი ოლსტარის კანდიდატად შორის. შეესტირიან ესე ვთქვა ზაზას. და ამიტომ ჩვენს გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში საკმაოდ ისეთი ისინი იდება ახლა ჩვენ სამეზობლოში. ფათა შორის გუშინ ერთი 100 რუსული ხმა წამოვიღე მე აი ესე ოღონ არავის არ ვთქვა, თორე შეიძლება მოღალატეობა წამოვიღე. მაგრამ აი თამამად ჩემი ქაური მეგობრები აი იძლევიან და იძლევიან. ანუ სახალხო დიპლომატია მუშაობს რა თქმა უნდა, დაძალებია ყველაზე მნიშვნელოვანი. მე მყავს მეგობრები. თავად ზაზამაც გადაუხადა მადლობა უცხოელებს, იმიტომ რომ როგორც შეამოწმეს და ნახეს, საკმაოდ ბევრი უცხოელი აქტიურობს, არა მხოლოდ ქართველები ვართ, რომლებიც გუშინ დალასის, აი მეც მაინტერესებს და გუშინ დალასის Twitter-ზე, Facebook-ზე და Instagram-ის ქვეშ ვათვალიერებდი რა ხდება და მთელი ტექსასი ჩვენია და შეგვიძლია ჩავიდეთ მალე ალბათ უვიზოს მოგწვით და მარტო ტექსასში. ხო, მაგას მე გუნდა მეთქვა, რომ ტექსასიც იქნება ჩვენ ტერიტორია. არა მარტო, ეხა იქ მილუოკიშიც ძალიან უყვარდა ზა, ეხა პატარა ინციდენტი ქონდა ცოტა ხნის წინ, რაც გაურკვეველი იმასთან მოვიდა კონფლიქტი და უშენ მილუოკი ოფიციალურად მოუხადა გუნდმა ბოდიში ზაზას და ზაზა რასთან დაკავშირებით? თამაში ქონდა იქ დალასთან რაღაცა ფანების ამბავი მოგეხსენებათ, როგორ ისეთი ბავშვებივით არიან, რაღაცაზე დაბრაზდნენ, არ მოეწონათ. პატარა გაწევ გამოწევა იყო. წელს საუკეთესო მოთამაშედაც დასახელდა, ხო? ზაზა პაჩულია, მილუოკის. მილუოკის არ ვიცი მაგრამ. არა, საუკეთესო ევროპულ ცენტრად დასახელდა. ევროპულ ცენტრად და ეს მაგათ საყურელისა ბიგზი ეს ეძახიან დიდიზი ზაზა პაჩულიას და გამოცხადეს როგორც ანუ ფანების საუკეთესო საყურელი ევროპული ცენტრი და მიკვირს რომ გასოლს გადაასწრო მოსვათაშორის. კი ბატონო, მე ძალიან საინტერესო ადამიანი ყოს ცატელეფონო ხაზზე, ეს არის გოჩა თანდარაშვილი, ჩვენი მეგობარი, სპორტის თავგადაკული კომაგი. მოგესალმები გოჩა. დილამ შიდობისა, მოგესალმებით. გესმის ჩვენი ხმა? გოჩა, როგორ ახარ? გოჩა ძალიან წდება ხმა, არ დამკარგო გოჩა. სოთაცუდად გესმის თქვენი ხა მე მგონი ახლა უკვე გესმის გოჩა მოკლედ ზაზა ფაჩულიას გულშემატკივრები შევიკრიბეთ FM 104.4-ზე და აი აქედან ვცდილობთ რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად მოвахერხოთ ის რომ ყველას მოვუწოდოთ რომ NBA ვოუც ზაზა ფაჩულია მე ვიცი რომ თქვენ ძალიან აქტიურად ხართ ჩართული ამ ყოლაფერში იმიტომ რომ თქვენ სოციალურ გვერდზე თუ შევალთ პირველ რიგში ვიხილავთ სწორედ ამ სტატუსებს კი რა თქმა უნდა ანუ დღესდღეობით ყველა აქტიურად უნდა იყოს ჩამული და რა ვიცი და ძალიან ბევრი ადამიანი ასეც არის და ძალიან მიხარია მართალი გითხრათ ეს ფაქტი რაღაცნაირად ისეთი ის არის რა ქვია ისეთი მომენტია რა გარდა იმისა რომ რაღაც დაზასტრის რაღაც საქმეს ვაკეთებ და ზოგადად ჩვენთვის ხელი ქვეყნისთვის ასე ვთქვათ თვითონ ეს ერთიანობა არის იმდენად ძვირფასი რომ რაღაცა არ ვიცი ძალიან ბედნიერი ვარ ხოლმე ამ დღეებში
გოჩა, რა უნდა გითხოთ, ისიც ჩვენ ეთერს მიღმავს, საუბრობდით და მე მგონი სასაუბრო თემა არც კი არის, მაგრამ მაინც უნდა ვახსენოთ, ბევრის გაღიზიანება გამოიწვია ამ ყველაფერმა. გიორგიც წუწუნებდა ამასთან დაკავშირებით. თქვენ დარწმუნებული ვარ, რაც ქონიათ ხო მსგავსი მომენტი? იმიტომ რომ სოციალური ფაქტობრივად ზაზაფაჩულია, სიგით ვერაფერს ვეღარ ხედავთ. ძალიან კარგი. ეხლა უნდა იყოს ზაზაფაჩულია აქტუალური, ხო არის ხომ? ხო და მაინტერესებს გოჩა, შენ ხო არ გყავს ფრენდებში ვინმე ისეთი, ვინც გაღიზიანდა, განიცადა? კი, არიან, რა თქმა უნდა, იმენი მეგობა იყო. დაბლოკე. რისკაჩკები. ხო, ну აი რომელმაც რაღაცა ის ჯერ ზოგადად ცოტა ისე ვიტყვი, ობიექტური ფანი როგორც ასეთი, ხო? ძალიან ისე სხვა არარსებული ცნებაა რა, ობიექტური ფანი არის ძალიან. ადამიანი ობიექტურად რო შევხედოთ ჯერ აი ესეთ რაღაც აკეთებს, არ ეკუთვნის არა. რატო უნდა შევხედე ობიექტურად? ჯერ ერთი მანდიდან დავიწყო. ისეთი რაღაცა არის, ხო, ობიექტურად რო უყურო, ჩვენი ნაკრები, ჩვენი ცხოვრება, ისე თავაში, ჩვენ გულში და არაზოს აღარ უნდა უხმობაგოთ, ხო? ფეხბურთის განსაკუთრებით ბატონო. გოჩა გაგთიშავეთ. არა, ნუ სიტყვა ეგეთი ის არის, ხო, არ ობიექტური ფანი არ შეიძლება არსებობდეს რა და მერე მეორე ხა წელს თუ არ ეკუთვნის, ამა ის ეკუთვნის და რაღაცა იმეს, ვიცი რა, ამერიკელი ხალხის იმეს NBA მოიგონა ეგ წესები, ხო? NBA-ს დადგენილი ეგ წესები. NBA ამ თამას აკეთებს თვალსაჩინოდ ხალხის სამებლად. არას არ აქვს სპორტული მნიშვნელობა. შესაბამისად ამას ირჩევს ხალხი. რადგან ამერიკას ფლია რომ ხალხი ამერიკის გარეთაც ცხოვრობს, ამერიკის გარეთ მაცხოვრებლებსაც გვაქვს ჩვენ უფლება რომ ვიცეთ ხმა. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს შანსი რომ მოვაფედროთ ქართველი იმას. იაომინი რო ძალიან შეცხვათ ახლა ჩინელებს, იაომინი რო ყოველდღე 20-ში ხვდებოდა ხოლმე. ერთი თვე დაწითლებული დადიოდა სიცილიდან თელი ჩინელებს. ის ბიზნესა ჩინეთში კალათბურთს ფაქტობა რომ დღესაც თუნდაც საკმაოდ ისეთი ასტრიზე კარგად მოთამაშე ჩინელები რაღაცას კარგუნდეს თამაშობენ ხოლმე. შესაბამისად უნდა გამოვიყენოთ საჭაის ეს რაღაცა ბოდიში თქვენთან, მაგრამ გოიმური გამოვლენები იმისი რომ იცი რა, არა ვარ ჩვენ ისევი და რაღაცა ხო იცი მასა რო ყედავენ, მასა რაღაც აკეთებს და გამოყოფდაოდათ რომ მე სხვანაირი ვიქნები რა. აი ეგ ამბავია მეტი არა. მე მივცემ ხმას დირკნოვიცკის ახლა ვიღაცა რო გამოვდა. არა, ჩემი ყველაზე საყვარელი კალადურთელია და აღიარებ რომ დირკსაც ვაძლევ ხმას. დირკის და ზაზას საუბარია. და ბედნიერები ყავი ზაზარონ დალასში გადავიდა და დირკსაც. ზაზას მე დირკნოვიცკის ხულში ამატებია. ო აი ხა უკვე აღარ არის ნეა თუ შეიძლება დიპნოვიცკი შეგვიძლია მეცო ხო გოჩა გოჩა მიკროფონია ხო გოჩა დაიჭი დიდი მადლობა დღეს მადლობის საერთაშორისო დღე და განსაკუთრებულად დანკეშენ თქვენ და რა თქმა უნდა ყველა მისით რა უნდა გავაკეთოთ სოციალურ ქსელში NBA World-ს საფაჩულია თქვენი რადიოს სვენელი არის ძალიან ბევრი ნუ ბებია ჩემს უსმენს და ბებიები და ბაბუები უსმენენ ძალიან ბევრი პატივცემულებო მე ხა თქვენ მოგმართოთ ბებიებო და ბაბუებო სთხოვეთ თქვენს შვილებს შვილებს რომ დაგარეგისტრირონ სხვადასხვა სოციალურ ქსელში და მიეცით ხმა აუცილებლად ზაზაფაჩულას. თქვენი ხმები არ უნდა დაიკარგოს. შვილიშვილებო დაუთმეთ გაჯეტები ბებიებს და ბაბუებს. ერთი დამატებითი აკაუნთი გაუხსენეთ შეიძლება. ისე როგორც მე ბებიაჩემს ყველა სოციალურ ქსელში რა თქმა უნდა ბებიას თავისი კუთხე აქვს. როგორ მოძებნო? კი ბატონო, ყველა ვიცით სოციალურ ქსელში როგორ იქცევა, რას აკეთებენ იმისთვის რომ ზაზაფაჩულას დაუჭიროთ მხარი, მაგრამ არსებობენ კრეატიული ადამიანები, რომლებიც კიდევ რაღაცას იგონებენ და ამ თავის ერთხმას ასმაგებენ და 1000-ს მაგებენ. ახლა რას გულისხმობ? ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ, ნიკა ქავთარაძის პოსტი გამოჩნდა ფოტო უფრო სწორად, იმ მაისურისა, რომელიც აჩუქა ზაზაფაჩულიამ და თუ რა მოაყოლა ამ ამბებს და როგორ შეძლო რომ მე მგონი დასასრული აღარ აქვს ამ ვოუთებს მის კომენტარებში, თავად მოგვიყვება, იმიტომ რომ ის უკვე ხაზია. ახლა ნიკა დილამშვიდობის მოგესალმებით, გილოცავთ ყველაფერს. დილაფაჩულიას ესე მოგესალმებით. გილოცავთ 11 იანვარს ნიკა, წინვალი 11 იანვარს. ჩვენც გვიხარია რომ ჩვენთან ხართ ეთერში. მოდით ჩვენ ვინც თქვა სოციალურ ქსელში ვერ ნახა თქვენი პოსტი, მოუყვეთ ჩვენს მენელსაც ხო? კი ბატონო. ჯერ როდის გაჩუქათ ეს მაისური ის მოგვიყევით. აა და
ახლოებით ზუსტად ანახოთ არ მოსკავი მახსოვრულა არა საკის გამო ზოგადად ფაქტებს მახსოვრულ თარიღებს აკლებად და ახლოებით 6 წლის ინტუაციები 5-6 წლის მაჩუკა თეთრიშურით შურსაისური ეს თამაშის მეორე პირდაპირ მოედანზე ჩავედი და იქ მაჩუკა და მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დიდი ხანია ეს ნიკას დაცვას ცხობს და უშვებს ხოლმე მოედანზე ახსენე ჩვენიანია ქართული ნეპოტიზმი ნიკა გამტარაზე ჩუდა ჩუდა ისეთი არეულობა არის ხოლმე მოვიგეთ ის თამაში და ისეთი არეულობა იყო რომ მოკლედ შევიპარე ღრია წყალზე თევზის ამბავი იყო და წამოიღო იგი მაგარი ადამიანია რომ ჩემი სიმაღლის კაცი ადგილად შეიძლება არ გამოჩნდა არ იყო პრობლემა მოკლედ და მომწეს და ძალიან ბედნიერი მომწეს და ძალიან ბედნიერი ვიყავი რა ვიცი ცოტა უცნაური იყო ხა ზაზა თამაშია ზაზა მაისური ავტომობილებში იქნებოდა ხო წარმოგიდგენიათ მაგრამ აი ჩაყუტებულა გამოვიტანე ჩაყუტებულა ნები განმავლობაში მქონდა და ეს წარმოედგინა რომ ინვესტიციის ნიმეცა რამე მიზეზი თუ არა ვფიქრობ რომ არაფერი არ იკარგება ზოგადად ბუნებაში ხო ეგრეა მოწყობილი და მიზე შედეგობრიობის კავშირი თქო და უბრალოდ სხვა ფორმით ამ შემთხვევაში და ეგ მოიწვია რომ რაღაცაა გამეთამაშებინა ჩვენს კედელზე ეს მაისური და ნუ 1000 NBA მოკლედ ამ ჰეშტეგით დაწერ და 1000 თუ იქნებოდა მე გავათამაშებ და სოთაჯორის კაუშუკა გამარჯვებული როგორც ხა ადრიყვი ეცერში ძალიან კარგი რაც შევარჩიე ანუ უკვე იცით ვის უნდა აჩუქოთ მაისური კი უკვე ვიცი იმიტომ რომ დაიმსახურა ძალიან კარგი სწორედ ეს მომავალი კალათბურთელი უბრალოდ თამაშობს კალათბურთს არის პატარა და არის გოგოთან აი ეს ძალიან საინტერესო ეს არის კომბინაცია გამოვიდა ასე ვთქვა რა იმიტომ რომ ძალიან ბევრს კითხულობდი ვინ იყო რომ გადავდიოდი რაღაცებს შევდი რაღაცებს და ამ პრინციპით შევარჩიე და დღეს გადავცემ მაგრამ ნუ რა ვიცი ხა მაინც გააძლო ადამიანებმა დაპოსტო არ არის პრობლემა დიდი მოტივაცია იქნება დარწმუნებული ვარ იმ მომენტში აუ ძალიან მაგარია რომ წარმომიდგენია ეხლა რომ უნდა ჩავდი ნუ არც უბრალოდ იმან თვითონ კი არის ეს რომ ეს დაწმუნებული ხარ არის ეს ისე თუ ეწინება კი ბატონო კი ბატონო ჩაუტანე თან ფიზიკი არ ხოროს და ფოტოშეს გორელია იცით ეს მადლობს ვიცოდე გორელები რომ კარგები ვართ კალათბურთში განსაკუთრებით წყალბურთი კალათბურთი გამოგდის ძალიან კარგად ნიკა მე დარწმუნებული ვარ 18-ამდე გვაქვს დრო და კიდევ რაღაცას მოიფიქრებ იმიტომ რომ კიდევ მოგვემატოს ეს ვოუთები და მადლობა თქვენ ამისთვის ამ აქტიურობისთვის იმიტომ რომ ჩვენ მასტუმრებმა სწორად აღნიშნეს და ყველამ სწორად აღნიშნა რომ ეს არ არის ერთი კონკრეტული სპორტსმენის კალათბურთელის გამარჯობა ხო ეს არის საქართველოს სახელი რომელიც გავა კიდევ ერთხელ ამიტომ მადლობა ნიკა აქტიურობისთვის მადლობა იმისთვის რომ აგვერთო პირდაპირ ეთერში. ახლა კი ინტელექტუალურ სფეროში უნდა გადავინაცვლოთ ჩვენ, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერში გვერთვება დავით რაფავა, რომელიც ასევე ძალიან გულშემატკივრობს ზაზა ფაჩულიას განსაკუთრებულად და ეს ყველაფერი აისახება ხოლმე სოციალურ ქსელში, იმიტომ რომ მე ძირითადად ამით ვაკონტროლებ. აჭრებულია მისი სოციალური ქსელი ვოუთებით, რა თქმა უნდა, ზაზა ფაჩულიას მხარდასაჭერად. დილამშვიდობისა, ბატონ დავით, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. ჩვენ საუბრობთ, როგორც გითხარით, გულშემატკივრები შევიკრიბეთ პირდაპირ ეთერში ზაზა ფაჩულიას და ამ დროის განმავლობაში ასევე თქვენს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გულშემატკივრების სიაში პირველ ათეულში მაინც იქნებით. როგორ გამოხატავთ ამ ყველაფერს გარდა იმისა, რომ ვთქვათ სოციალურ ქსელში წერთ ამ ვოუთებს? Ну, დიდი მადლობა, რომ ასე აფასებთ ჩემ ჩართულობას, ასე ვთქვათ, ძალიან გამიკვირდა მართალი კითხვა, თუ ასე ასე აფასებ ჩემ როლს ძალიან რატომაც არა სასიამოვნოა თითოეული მოქალაქის ხმა მნიშვნელოვანია და ყველა ვინც ხმას აძლევს ყველა დასაფასებელი ადამიანია მე ვფიქრობ პირადად. თან ადამიანები ვინც უყვართ ტელემაყურებელს, ვისაც პატივის ცემენ, ვისი აზრით მნიშვნელოვანია, ხო იცით რომ მე მიყვებიან ხოლმე ესეთ ლისაბაძე კიდევრები ხდებიან ხოლმე ადამიანები, ამიტომ ისეთი ადამიანების ოფინიალ ლიდერების აზრი განსაკუთრებით დასაფასებელი ასე შემთხვევაში. ესენი მოაზროვნეები არიან და უნდა გავყვეთო და ეს მიყვებიან. ეს ცუც არის ტყვის. ხო, ბრძენი კაცია. სხვათაშორის საბედნიეროდ ძალიან ბევრი აღმოჩნდა და ასეთი ადამიანები და ჩვენ მთელი კვირის განმავლობაში 18-ამდე გადავანაწილებთ და შევეცდებით რომ ჩვენს მენელს შევახვედროთ და მოკლედ მაქსიმალურად მოუწოდოთ ყველას რომ მივცეთ ხმა ზაზა ფაჩულიას და ძალიან ბევრი საშუალება არსებობს. მე მინდა ბატონ დავითს ვკითხო, თქვენ სოციალურ ქსელში გამოხატავთ მხოლოდ თუ თქვა სხვადასხვა საშუალებებში?
ну социальных ცხოვრებაში ძირითადად, მაგრამ ну ვცდილო ყოველას მოუწოდო ისედაც. დე? ძირითადად социальных ცხოვრებაში. თუმცა სოციალურ ქსელშიც გვაქვს ჩვენ სხვადასხვა მიმართულებები და ამის შესახებ ჩვენს მენელსაც უნდა ვუთხრათ ცოტა მოგვიანებით აუცილებლად თუ როგორ შეიძლება მივცეთ ხმა, იმიტომ რომ ბევრი საშუალება არის. არ გამორჩეთ. და გარდა ამისა ვებგვერდიც არსებობს. კი, კი, ვეტყვით ამის შესახებ. ბატონ დავით, თქვენი აზრით, რამდენად ინტელექტუალური სპორტია კალათბურთი? Ну, რა თქმა უნდა, ძალიან ინტელექტუალური სპორტია და საჭიროა, რა ვიცი, მე ვფიქრობ ყველა სპორტში ინტელექტი აუცილებელია. გასაგებია რომ ხუთეულია. შეიძლება პირადად ისწავლე ძალიან განათლებული და ძალიან ადამიანია. ხო, მე მგონია ზაზას თამაშს ეთყობა მისი. კაი კაცია და ამიტომაც ვადლებ პირველ რიგში ხმას და ყველას მოუწოდებ ამის გამო. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო. იმისთვის რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში, ზაზა ფაჩულიას ჩართვა აუცილებლად გვექნება კვირის განმავლობაში ერთი დღე აუცილებლად. მან ბევრჯერ გადაიხადა მადლობა, მაგრამ პირდაპირ ეთერშიც გავესაუბრებით, რატომაც არა. დავით რაფავას. დავემშვიდობეთ ჩვენ და მე მინდა განსაკუთრებულად გავმახვილო ყურადღება იცით რაზე. იუმორი რომ გაიხსნა. ოიტო, არ გადირიცხება. კაი, კარგია რომ ზაზას მეგრული გვარი აქვს და არა შვილზე და იმაზე ართადება. აიცადე სხვა გამოჩენილ კალათ მობურთალთა ერთად ეს მობურთავეები რო არის. აი ეს ძალიან საინტერესო кейსის წინაშე ვდგავართ ჩვენ, აი როგორ შეგძლებია გაერთიანება თურმე ესეთი რაღაც ვირტუალური. აი ეს არ არის წარღვნა მეგობრებო, რომ აუ ყველა უგზნოთ. აი თურმე ესეც საჭიროა. ირაკლი პერტაია ამბობდა ჩემი მეგობარი, ჩვენი კალათბურთის ფედერაციის პრეს სპიკერი. ერთი ებრაელი ჟურნალისტი წერდა, რომ ბატონო ირაკლიო, კაცო გვასწავლეთო, ომერი კასპი გვინდაო, რომ მოახვედროთო, ეგრე მოვაწყოთო. თქვენ როგორ აკეთებთ? მოწყობისამებრ. ირაკლი ამბობდა, რა გავაკეთო, ეხა უთხრათო დაუმალო. უნდა დაუმალო ასე შემთხვევებში, რა თქმა უნდა. აი ესეთი კონსოლიდაცია ხალხის, კომპანიების, პრეზიდენტმა დაპოსტა ასევე ზაზას ხარდამჭერის, აი აუტდორჯი თავისუფალ ბანერებზე გამოაკრა ზაზა. მე გუშინ ისე დავინახე, გული ამიჩუყდა მე და ჩემს ძმა, გავაშ მანქანა გავაჩე, პატრული გაიყვანა, აი ცენ რომ გაიყვანა. ყველა აი ბანკები ძალიან აქტიურობენ, უამრავ ფულს ხარჯავენ Facebook-ის რეკლამაში, რომ ხალხმა ეს დაინახოს. ეს არის ისეთი მაგალითია ერის გაერთიანებისა, რომ აი აუცილებლად ვწმუნდები, რომ ნამდვილად გადავრჩები. ანუ თურმე მარტო 13 ივნისი არ უნდა იყოს გაერთიანებისთვის, შეიძლება სხვადასხვა რაღაცეები გავაკეთოთ. ეს პატარერების ძირითად პრიორიტეტი არის, სოდესაც პატარერებს უფრო მეტი დიდი გული აქვს ხوارებთან შედარებით და ეს გამოჩინა საქართველოს დიდგულში ჩავატიეთ დიდი კაცი ზაზა. თავი ისაა, რომ ამ შემთხვევაში ხა ძალიან ისე წავიდეთ, ჩვენ უბრალოდ ტენდენციურები ვართ და ჩვენი გვინდა ხარისხი აქვს ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი, რაც მართალია. ამდენი სეზონია თამაშობს და ანუ შეიძლება აქამდე სიტყვაზე ვიძახი ყოფილიყო, მაგრამ აი ყოფილი გულში ფიქრობდე რომ კი მართლა ვიღაცე, მაგრამ წელს მართლა კარ ფორმაშია. 13 სეზონია კაცი თამაშობს NBA-ში. რამდენი კალადურთელი იცით ნახევარიც რო არ უთამაშია, წარმოიდგინეთ უბრალოდ. კი ბატონო, ჩვენ თქვათ აუცილებლად ხომ ჩვენს მენელს უთხრათ ბებიები ბაბუები ახსენე და ხომ უნდა ვთქვათ რომ დარეგისტრირდნენ, სადარეგისტრირდნენ? პირველ რიგში უმარტივესი გაამარტივეს და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის რომ გაკეთდა საიტი. ხო, NBA vote.g, სადაც შეხვალთ და ნახავთ, ძალიან მარტივად შეგიძლიათ მისცეთ ხმა. სოციალურ ქსელში, ნუ Facebook-ში ვიცით როგორ უნდა გავაკეთოთ. არა მარტო Facebook-ი, არა, Twitter-ი, Instagram-ი, Google-ი, NBA საიტი, ყველა მხრიდან მიეცეთ მეგობრებო, თვითონ ის დაკარგვა. საჩვენო მეილიდანაც შეიძლება, სადაც აგზავნი პირდაპირ მეილი არის, მისამართავი მეილიდან აგზავნი პირდაპირ იმ CS-ს, რომელსაც გინდა, მაგრამ ჩვენ ზაზას გავგზავნით. Facebook-ი, Twitter-ი, Instagram-ი, Google Search-ით შეიძლება ჩვენ.
ვიდეოად NBA საიტზე ბუნებრივია და გვაქვს უკვე ქართული საიტი NBA.vote.gg. ხო, მაგრამ საუბრობთ რუსული საიტებით არა, ხო? ანუ კონტაქტი და ასე. მე მაგალითად ყავს მეგობრები თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან, უნივერსიტეტიდან გამომდინარე ვიძახი, რომლებიც აი აქტიურად აძლევენ ხმას. არის თურქული საიტები, სხვათა შორის შექმნილი, ესეც ადამიანს დავსახელებ, მიშტება ქაია არის, ჩემი მეგობარი, რომელიც აქტიურად აძლევს ხმას და მან გააკეთა. გუშინ არ ვიქეიფეთ ერთად. მან გააკეთა თურქული საიტი, რომელთაც შეგიძლიათ ზაზას მისცეთ ხმა. ხო, ეგ საინტერესო, მე არ ვიცი, მან საიდან რას გადასცემს, მაგრამ ალბათ ისევ ჯობია რომ არ ვემკითხაოთ და ჰოშკელდენის ორგზე არ შევიდეთ და ჰოშკელდენის. კარგი, დასასრულისკენ ძირფასო რადიოსმენელებო, ძირფასო სტუმრებო, მე ვუთხარი ჩვენს მენელს რომ ერთი კვირის განმავლობაში აუცილებლად რაღაც თვალსაზრისით შევეხმიანებით ხოლმე ამ თემას და ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ის რომ ჩვენს მენელსაც მოუწოდებდა თქვენს აუცილებლად ზაზა ფაჩულიასთან ერთად თუ გაქვთ ფოტო გადაღებული, ჩვენ ვაგროვებთ ამ ფოტოებს, ასე რომ ჩვენს კომენტარების ველში ეკა ტალახაძე ჩვენი პროდიუსერია ვაგროვებს სწორედ მის ფოტოებს უკვე რამდენიმე ფოტო გვაქვს შემიძლია გამოგადგება ყველასი გამოგადგება რომელსაც მე ჩვენს მენელსა ჩვენს მაყურებელს გავაცნობთ გაქვთ ფოტოები გაქვთ მე მაქვს პირადად აჰა გადასარევი ანუ ერთი ფოტო გვაქვს თემურასაც ექნება რა თქმა უნდა იქნება ძალიან კარგი მე არ მაქვს და ძმიშვილს გიგზავნეთ რა იმედია ჩვენ ოდესმე გვექნება გიორგი არ ვიცი მოკლედ უნდა დავასრულოთ საუბარი ამაზე მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ვასრულებთ მაგრამ არო ამთავრებთ ზაზაზაციას #NBA_ZAZAPACHULIA ესე იგი ფისუნია კატა მაგიდაზე ახტა ჩამოაგდო ვაზა ფაჩულია ზაზაო ესე თავიკითხე უკეთ გაიხსნათ იუმორი და ძალიან ბევრს ხალისობ ხოლმე მე ძალიან მომწონს ეს ქართული მაკვარანცხი რაღაცები ხდება ხოლმე იმიტომ რომ ანუ ის გაღიზიანებული საზოგადოება რომელიც ღიზიანდება რომ ზაზას დაнахვაზე რომ აჰაიდო კიდევ ზაზა ხო რა თვითონაც რაღაც ჩაერთვენ იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ის რომ სპორტის მოყვარული უნდა იყოს ეს არის შენ რაღაც კაი რაღაცები ხდება და ეს ზაზა ფაჩულიაზაცია იყოს როგორც მოდი აი იმ კომენტატორის სახე უნდა ნახო რომ ამას გამოცადო ვიდა უოც ზაზა ფაჩულიო ოსა უოც ბუგი ოლდრიდი ბუგი ოლდრიდს განახებ მე შენ იცი ზირო იქნება იმ სამ კაცში გაზუიადებული ხო არის ეთქვა მოდი გაზაზავებულები გავიდეთ ეთერი გავზაზავდეთ არ გავზავდეთ და გავზაზავდეთ მადლობა თქვენ სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ გეტყვით ჩვენ მასპინძლებთ ალექსანდრე ბაგრატიონს ლუკას ჯუხარაშვილს თეიმურას თავამეიშვილს უღმესი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის ჩვენ რამდენიმე წუთში ისევ გიბრუნდებით ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს საზოგადოებრივი რადიო 1 240 91 92 საზოგადოებრივი რადიო 1